მანქანაში. ორივე ვახო, ესე იგი ერთად მოვიდნენ. ორი ვახო და ორი კერძი ერთი ინგრედიენტით. არა, ეხლა მე ვახოს ვერ შევეძიბრები, ვახო პროფესიონალია. კულინარიული ორთაბრძოლა კულინარიის აკადემიაში. თამთა, შენი აზრია მთავარი. მერტო, მერტო. ვინ შეასრულებს უკეთ თამთას დავალებებს და ვინ გახდება გამარჯვებული? მე იქ მოგატყუებ, შენ ბოლომდე არ მაგსად. დღეს, საღამოს 7 საათზე. გურმანია. Первый арсе. Кулинария, просто ისეთი ხელოვნება, როგორც მუსიკა, მხატვრობა და ასე შემდეგ.